ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი, მე ჟურნალისტი ნინო ჭღარკავა გახლავართ და თქვენთან ერთად ვიქნები 1 საათის განმავლობაში. თქვენ გვისმენთ FM-ზე რადიო 105-დან 0 თბილისში, გვიყურებთ ბათუმის 25 არხის მეშვეობით, ასევე გვიყურებთ ნებისმიერი საკაბელო ტელევიზიის მეშვეობით, სადაც გადის ჩვენი ტელევიზია ობიექტივი, ცალკე 24 საათის განმავლობაში და ასევე ინტერნეტით შეგიძლიათ გვიყუროთ ობიექტივი.net. მე დღეს ინტერაქტივით დაგიბრუნდით ეთერში, გუშინ ჩემმა კოლეგა ბონდო მძინარაშვილმა ასეთი ერთგვარი გამოკითხვა დაიწყო და მოაწყო და ღამის ეთერში ბატონი ბონდო და ბატონი სოსო მანჯავიძე შეაჯამებენ და შეაჯერებენ ამ გამოკითხვებს. მოდით დაგვირეკეთ და გვითხრით, ვინ შეიძლება გესახებოდეთ მინისტრებად. მინისტრთა კაბინეტი ჩამოვაყალიბოთ ერთად და მე აუცილებლად ჩავინიშნავ და ხვალ დილით ბატონი ბიძინა ივანიშვილი, როდესაც გამოაცხადებს თავის რჩეულთ, ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესო იქნება დაემთხვა თუ არა თქვენი ხალხის მოსაზრება. ჩვენ ხომ ერთად გავიმარჯვეთ, ეს ხალხის ტელევიზია, ჩვენ ძალიან გვიყვარხართ და მე შეგახსენებთ ჩვენი პირდაპირი ეთერის ტელეფონის ნომრებს. დღეს ყველა ტელეფონი, Skype თქვენთვის მუშაობს და ძალიან გთხოვთ, ეცადეთ რომ აუცილებლად გამოხვალთ და დაგვიკავშირდებით. მე გამოვაცხადებ ტელეფონის ნომრებს 23885 და ასევე 2144086 და Skype ობიექტივი. უკვე მანიშნებენ რომ ეთერშია პირველი ჩვენი მსმენელი. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? Алло, გამარჯობათ. გამარჯობათ. ცნობადი სახელით, დამსახურებით ვის რაცული მიუძღვის მოდელმაში რაციან ამ თავრობის გამარჯვებაში არსებობით, ამის მიხედვით არ უნდა იყოს პირველ რიგში პროფესიონალიზმი და მერე ყველაფერი დამოკიდებული. გეთანხმებით, თქვენი ბატონო ჩემო, ძალიან გთხოვთ, ბატონო ჩემო, ერთი წუთით მომისმინეთ, ძალიან გთხოვთ, ნუ დავაკავებთ ტელეფონს, მითხარით თქვენი კანდიდატურა. არ მესმის, მე არ მესმის, სტუდიაში ვიბრძანეთ. კახაშარტავა. დიახ, მინდია უგრეხელიძე. პრეზიდენტი ან უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე მაინც. გასაგები. დიდი მადლობა. მინისტრები დავით გვაღრაძე კულტურის, საუმე ზურაბაშვილი საგარეო საქმეთა სამინისტროს, კობა კობალაძე სამხედრო სამინისტროს მინისტრი, თანხარ მოურავი დღესაც შემიშალა უკეთავს განათლებით და კობალაძე სამხედრო, თანხარ მოურავი კულტურის, პაატა კოგუაშვილი სოფლის, კახი კალაძე სპორტის, კახა კუკოვა პროკურორი და დინა ოსკიფავიძე ომბუდსმენი. დიდი მადლობა. თქვენ ეთყობა ძალიან საკმაოდ გიფიქრიათ მინისტრთა კაბინეტზე და ჩამოგიყალიბებიათ თქვენი კანდიდატურები და Skype-ით ჩართვა. მოგესალმებით პირდაპირ ეთერში. გამარჯობათ. გამარჯობათ. იცით რა არის, ეს დათოფაცაცია გვინდა რომ იყოს ძალიან მთავრობაში, იმიტომ რომ მაგაც ძალიან ბევრი წვლილი მიუძღვის. სად გესახებათ დავით ფაცაცია? ნუ ესე კონკრეტულად მე არ ჩამომიყალიბებია სათხედავ, მაგრამ დიმიტრი ლორთქიფანიძე ომბუდსმენად რომ დაინიშნოს, კარგი იქნება ძალიან, იმიტომ რომ ძალიან ობიექტურად იცავს ადამიანის უფლებებს და კარგი ადამიანია პიროვნებას და დიდი მადლობა და ეს მოკლედ ჩვენ გვიყალიბდება, მე მგონი ჩამოყალიბდა უკვე რაღაც მოსაზრებები, ასევე და ალბათ ხვალდილისთვის ცნობილი იქნება ყველა მათგანი. თუ დაემთხვა ძალიან კარგი იქნება თქვენი აზრი და ძალიან კარგია როცა ხალხზეა დამოკიდებული ბევრი რამ და მე მგონი დრო არის რომ უკვე ხალხზეც იყოს დამოკიდებული და ჩვენ ყოველთვის გვერდით ვედგეთ ხელისუფლებასთან, ვაკრიტიკოთ კიდეც, შევახსენოთ კიდეც თუ რამე შეცდომას დაუშვებენ და თან მივეხმაროთ მათ მინისტრთა კაბინეტის ჩამოყალიბებაში. ზარია სატელეფონო, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. მე მხოლოდ ერთ მინისტრს ვასახელებდი საქართველოს ეკონომიკის მინისტრად, მე ვასახელებ პროფესორს, აკადემიკოს ანზორ აბრალავას. დიდი მადლობა. ეკონომიკის მინისტრად ანზორ აბრალავა.
და ეცადეთ რომ როდესაც საუბრობთ და ასახელებთ კანდიდატურებს, რა თქმა უნდა იყოს უმრავლესობიდან, რადგან ამას ბიძინა ივანიშვილი აყალიბებს და იმ ადამიანებს, რომლებსაც იცნობს საზოგადოება, რომლებიც კოალიციაში არიან და იმ მათ რჩეულებს, რომელსაც თქვენ ხმა მიეცით, იმ დეპუტატებს და ყველა ჩვენთაგანმა და მათმა გაიმარჯვეს, ალბათ იმ დეპუტატებიდან დასახელდება მინისტრები, სავარაუდოდ, ალბათ ესე იქნება და ეს ლოგიკურიც არის და ამიტომ იმ ადამიანებში ავარჩიოთ ან თქვენ თვითონ თავად ვინ გესახებათ. მოგესალმებით, ისევ ტელეფონით ჩართვა პირდაპირ ეთერში ხართ. დიდი პატივისცემით. ჩემი აზრია და ძალიან ბევრი ასე ფიქრობს, რომ ადამიანი მისი და დამსახურების მიხედვით თუ რა გააკეთა სამშობლოს წინაშე, რა დამსახურება ქონდა მას და როგორი ბექგრაუნდი ქონდა სადრე წინა ცხოვრებაში, ერისა და ქვეყნის წინაშე, აი სწორედ ისინი უნდა ავირჩიოთ აუცილებლად და უნდა იყვნენ ეროვნული იდეოლოგიის. რა თქმა უნდა. მე მიმაჩნია, რომ აუცილებელია არა სალომე ზურაბიშვილი, რომელიც მაპატიებს ძალიან დიდ ბოდიშს ხდება, არავის არ აკრიტიკებს, მაგრამ ქართულადაც ვერ მეტყოლებს და სულ საზღვარგარეთ იყო და არასოდეს არ იყო საქართველოში თითქმის, როდესაც საქართველოს უჭირდა და ჩამოდის მაშინ, როდესაც მას კომფორტი უნდა და ქალბატონი ნინო ბურჯანაძე, რომელიც ბარიკადებთან იდგა მტრებში. სად გესახებათ ქალბატონო? ძალიან ხო. ერთი წუთი ეხლა. მაპატიე დაზაპირებული ხო არ გაქვთ რასაც საუბრობთ? ქალბატონო. ბურჯანაძე არის ეტაბლონი ქართველი. ქალბატონო, ხომ არ კითხულობ? და ამიტომ ის არის ძალიან ინტელექტუალური დახვეწილი, ზომიერი და დაბალანსებული. ქალბატონო, ერთი წუთი. ძალიან თავდაჯერებული. ქალბატონო, დამისახელეთ. რომელ მინისტრად გესახებათ? ამიტომ ნინო ბურჯანაძე უნდა იყოს საგარეო საქმეთა მინისტრი ან პარლამენტის და თავმჯდომარე. სალომე ზურაბიშვილი სად უნდა იყოს? სალომე ზურაბიშვილი? იცით რა, მე კიდე მე ვერ გავიგე თქვენას მეუბნებით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გოგი თოფაძე ძალიან კარგი იქნება და თუ იქნება სოფლის. გასაგებია, დიდი მადლობა ქალბატონო, დიდი მადლობა. მე მგონი ჩვენს მაყურებელი ძალიან შეიჭრა როლებში და ალბათ ჩამოწერილი ქონდა ეს ყველა საკითხი და ვერც კი გავაჩუმეთ. ამ დროს ადამიანები რეკავენ და აუცილებელია პირდაპირ კონკრეტულად დაასახელოთ ვინ გესახებათ მინისტრად. სატელეფონო ზარია, მოგესალმებით პირდაპირ. მოგესალმებით გენეცემით. გამარჯობა. პატივისცემით. ბატონთა ახალმოურავისთვის ყველაფერზე დიდი თანამდებობა პრეზიდენტობა მემეტება, მაგრამ არ ვიცი თუ იქნება ასეთი თანამდებობა. კულტურის მინისტრად მე მოვიაზრებდი გოგი გვახარიას ან რატი ამაღლობელს. და განათლების მინისტრად აუცილებლად მანანა ნიკოლაიშვილს და არავითარ შემთხვევაში მიმინოშვილს, რომელსაც გარემოს გრძნობაც არ აქვს და შლოპანცები პლაჟზე უნდა ჩაიცვას თუ გამოცდაზე არ იცის. მე ხანმოურავის ადბრძანეთ ბატონო ჩავინიშნო, ვერ გავიგე. ვინა? ხანმოურავზე პრეზიდენტად. პრეზიდენტად გნებათ? დიახ. კულტურის მინისტრად მინდა გოგი გვახარია ან რატი ამაღლობელი. ეკონომიკის მინისტრად აუცილებლად ვლადო პაპავა. და ისა რა ქვია, პროკურორად ფინანსთა მინისტრად აუცილებლად ნოდარ ჯავახიშვილი, ასე მესახება. ომბუდსმენად დიმიტრი ლორთქიფანიძე არაჩვეულებრივი იქნება. საგარეო საქმეთა მინისტრად რა ვიცი მე ისევ სალომე ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი წარმომიდგენია. გასაგებია. და ქალაქის მერად გიგა ბათიაშვილი მინდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო და ასევე სატელეფონო ჩართვა მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, დიახ გისმენ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი გეზი მე ხა ყველა ძალიან მინისტრებზე ნამდვილად არ არის ალბათ კომპეტენტური, მაგრამ ქალბატონი იმაზემინდა ყველა აღნიშნა რომ საზოგადოებრივის დირექტორად და ქალბატონი იანთაძით შესანიშნავი იქნება. თუ ქალბატონი ირმა მართლაც ჩემი გმირია და არ ვიცი სიტყვები არ ყოფნის და ამ ობიექტივის ბაზაზე რამეს სხვასაც ჩამოაყალიბებს, ნუ ნამდვილად მესახება საზოგადოებრივის დირექტორად და ალბათ ქალბატონი იანთაძით. ამერტი არ მეორე. იმაინაშვილი და იანთაძე კანდიდატი ტელევიზიის სადმე ჩათრო გავუსადა არ შეიძლება უკაცრავად. მე ვერ მივხვდი ირმაინაშვილი და იანთაძე გნებავთ ორივე იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელი. მე მგონი ორი ადამიანი ერთად არ ინიშნება, მაგრამ მე ჩავინიშნავ. დიახ. სატელეფონო ზარია ისევ მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ.
გისმენთ ეთერში ხარ თუ შეიძლება ჩაუწიეთ ან რადიო მიმღებს ან ტელევიზორს რომ მისმენთ. დიახ ბატონო ეთერში ხართ გამარჯობათ ხალბატონო. მე ვფიქრობდი ჯანდაცვის მინისტრად აუცილებლად დათა საგანელიძეს. დიახ და საგარეო საქმეთა მინისტრად ნინო ბურჯანაძეს. დიახ და განათლების მინისტრად რა ვიცი აბა მაია მიმინაშვილს ალბათ. გასაგებია დიდი მადლობა სკაიპით არის ჩართვა მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ მოგესალმებით ეთერში ხართ დიახ ბატონო გისმენთ გამარჯობათ ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ საგარეო საქმეთა მინისტრას იყოს ნინო ბურჯანაძე და არავითარ შემთხვევაში ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი დიდი პატივისცემის და მიუხედავად გასაგებია კიდევ ხომ წინა ქალბატონო კარგად აღნიშნა სხვა კანდიდატურა ხომ არ აქვს კიდევ ნუ რაღაც არჩევანი ძალიან კარგი კეთდება და ადამიანები ასახელებენ მაგრამ აი ხა ეს რაღაცნაირად ძალიან დიდი სურვილი მაქვს არ მიმაჩნია რა სალომე ზურაბიშვილი ხა მაინც ადამიანს საგარეო საქმეთა გასაგები არა სალომე ზურაბიშვილი არც არავის დაუნიშნავს და მე მგონი არც არავის ნიშნავს მაგრამ აქ არის ადამიანები ვისაც ხო ხალხს აქვს ეს სურვილი და ძალიან სურვილი მაქვს რომ აი არა გამორიცხული უნდა იყოს თქვენ გაქვთ სურვილი რომ იყოს ნინო ბურჯანაძე დიდი მადლობა გასაგებია თქვენი აზრი ისევ სატელეფონო ზარია შემოვიყვანოთ ეთერში მოგესალმებით ეთერში ხართ დიახ ბატონო მოკლედ ჩემი აზრით საყვარელო ესეთია და საერთოდ ბედნიერი ვარ ადრე გამიგი ესეთი რამ რომ ვინ აფხავს უმეტენი წავიდნენ ხედავთ რამდენი კარგი ხალხი ყავს ძალიან ვერ ვარჩევ რომ ჩამოვწერო ბედნიერი ვარ ამით მოკლედ პრეზიდენტად მინდა რა ისინი ის არის სულივი კახა ჩარტავა ნუ არ იქნება ეს შეგახვეწლებით და დაგინეულოთ რომ პრეზიდენტს არ ვიჭირთ შემდეგ დავით მახრაძე კულტურის გაყოფილება უმაღლესი სასამართლო თავმჯდომარეს ვისურვებდი მინდია უგრეხელიძეს საგარეო საქმეთა მინისტრობას უმორჩილესად ვთხოვდი ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს თუ იმედებდა თხოვით მე სამხედრო კობალაძე ხალხან მეურას მილესალმებოდი კულტურის გაყოფილების დამგეს ვიდობით არ შემოვგავდი ამის კულტურის მეურნეობის სამინისტროში მე კახის ვისურვებდი ძალიან სპორტში თუ არა და მე ლუკას დიდი პატივისცემით მოვიხსენიებ ორიეს კახა კუკავა მინდა პროგურა რა შესაძლებელი და დიდი მადლობა გასაგებია თქვენი აზრი გასაგებია სკაიპით არის ჩართვა მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ მოგესალმებით მე ერთი მინისტრი პოსტი დავასახელო სასჯელ აღსრულების მინისტრად ლადო ბედუკაძე აი ეს ჩაიწერეთ და გაიგოს თელმა საქართველოს რომ ის ღირსია და თუ ის დაინიშნება იქ პატიმრებს ეშველებათ ამიერიდან ხო რა ვიცი მე ჩემი პირად მოსაზრებას დავაფიქსირებ რომ არ ამგონია სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის თავმჯდომარის პოსტზე მისაღები იყოს ლადო ბედუკაძე არის ადამიანი ერთ-ერთი რომელმაც გამოავლინა ეს ყველაფერი პატიმრებზე მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ის იმსახურებს ან დეპარტამენტის უფროსობას ან მინისტრობას მით უმეტეს ჯერჯერობით იგი ინტერპოლის ძებნილია და პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს ბელგიაში სატელეფონო ზარია მოგესალმებით ალო გამარჯობათ პრემიერ-მინისტრად დავნიშნავდი აი გურვიდა რომ დათორეკავს თქვენთან უკაცრავად პრემიერ-მინისტრი გარკვეულია და არის ბიძინა ივანიშვილი ის დანიშნავდა ნამდვილ კაბინეტს შეადგენდა კარგ კაბინეტს და საერთოდ ხალხს დაავწყდა სუკი არსებობს და კაცო არ დამაგიწყოთ ხახო ერთს გეტყვით ეხლა აი არ გეკამათებით ბატონო ჩემო მაგრამ გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ კოალიციამ ხელისუფლებაში მოდის ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც პირდაპირ თქვა რომ უნდა იყოს პრემიერ-მინისტრი და ვერ ხვდები ხე რა პრემიერ-მინისტრის კანდიდატურას ასახელებთ აქ. შემოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში ზარია. მოგესალმებით. გამარჯობათ. სამი კანდიდატურა მყავს, რომელიც აი ვიცი რომ წინვალად შეასრულებენ თავის მოვალეობას. ეს არის გია გაჩეჩილაძე გარემოს დაცვის მინისტრად.
კახა კალაძე სპორტის მინისტრი და მანანა ნიკოლაიშვილი განათლების მინისტრი. და კიდევ ერთი მინდა არ მინდა უბრალოდ ვიხილო კონფორმისტები მთავრობაში. გასაგებია, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სატელეფონო ზარია ისე. მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობათ. მე მინდა დავაფიქსირო ჩემი მოსაზრება. კულტურის მინისტრად მოვიაზრებდი ბატონ დავით არხამოურა. დიახ. განათლების მინისტრად ღვინჯილიას. საგარეო საქმეთა მინისტრად აუცილებლად სალომეს და არა ნინოს. და ეს მე მგონი მთელი თბილისი ამას ლაპარაკობს, ამაზრის არის და ძალოვანებს მე ვერ დაგისახელებ. სოფლის მეურნეობის მინისტრად კოღუაშვილს. სახალხო დამცველად ირმა ინაშვილს. დიდი მადლობა. პირველად დასახელდა ირმა ინაშვილი სახალხო დამცველად. გასაგებია, დიდი მადლობა. ისევ სატელეფონო ზარია, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, ისაუბრეთ. პირდაპირ ეთერში ხართ, უკაცრავად ამდენს ხომ ვერ დაგელოდებით, ძალიან ბევრი ადამიანი რეკავს და ტელეფონს აკავებთ. ალო, მოგესალმებით. მე ფიქრობ განათლების მინისტრად მე ფიქრობ რომ ეს არის გენიალური დიახ. ალო. ეთერში ხართ, ეთერში ისმენთ. მე ფიქრობ რომ განათლების მინისტრად ძალიან კარგი კანდიდატურა 6 შვილის მამა, ნამდვილი პატრიოტი ქართველი და შესანიშნავი მცოდნე ქართული ენისა, ამჟამად უმუშევარი და ძალიან დაბეჭდებული ამ ხელისუფლების დროს და ძალიან დერნაში მყოფი პიროვნება ეს არის ლევან ღვინჯილია, რომელიც ესეთი მცოდნე ქართული ენის არ არსებობს საქართველოში. ლევან ღვინჯილია უდიდესი პატრიოტი ადამიანი. ბატონო, გასაგებია, ლევან ღვინჯილია. სკაიპით არის ჩართვა. ეთერში ხართ. ეთერში ნინო, ხართ. გესმით ჩემი? ისმის თქვენი და პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით ისრაელიდან გაწუხებ. მოგესალმებით, როგორ მოგესალმებით. ხართ ნინო? კარგად ნინო, გიცავთ? გილოცავ. ძალიან მიხარია რომ ჩემს ეთერში შემოხვედით, როგორ ახლა? ნინო და გუშინ და სხვათა შორის ვერ მოვახერხე. მადლობთ, გილოცავთ. ძალიან დიდ გამარჯვებას, მაგრამ ამ გამარჯვებას ბოლომდე მიყვანა უნდა. ეს არის სანახეურო გამარჯვება. მე ერთი რაღაცა მინდა გითხრათ და მართლა ძალიან ცოტა დროს წაგართმევთ. იცოდეთ ხალხო, ემიგრანტები ვართ აბსოლუტურად აღშფოთებულები. ჩვენი ხმები აბსოლუტურად მიითვისა ნაცმოძრაობა. არც ერთი ემიგრანტს მაგათთვის ხმა არ მიუცია. ნინო, ძალიან გთხოვთ, ეს კარგად გაიგო და არ ვიცი თუ მისმენს ახლა ვინმე, ეს და მე ამას ვაფიქსირებ, სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. არც ერთი ხმა ემიგრანტს არ მიუცია ნაცმოძრაობის. ჩვენც ესე გვჯერა, ნინო, ნამდვილად ესე იქნებოდა. გამოსახელოთ კანდიდატურები, ნინო, ძალიან ბევრი ადამიანი რეკავს, სამივე ტელეფონი ხაზეა. კი, ამ წუთად ნინო, არ მაინტერესებს არც ერთი მინისტრი მარტო ეხა არის საშიშროება საქართველოში, მაინტერესებს სასჯელ აღსრულების პენიტენციალურ სისტემაში სასწრაფოდ უნდა დაინიშნოს ახალი მინისტრები. შინაგან საქმეთა მინისტრი, ჩემი აზრით სოზარ სუბარი, არ ვიცი, ეს ჩემი აზრია. უფლებადამცველი დიმა ლორთქიფანიძე, რომელმაც ძალიან დიდი საქმე გააკეთა და მისახედია ტელევიზიებს, პირველი არხი, ირმა ინაიშვილი. არ ვიცი თუ გაითვალისწინებენ ახლა ჩვენს მოსაზრებებს, ძალიან დიდ მადლობას და გენ პროკურორი კახა კუკავა. კახა კუკავა, მე არ ვიცი, ეს არის უდიდესი ქართველი და უდიდესი ადამიანი და არ დამიტოვოთ გეხვეწებით რაღაც აფსაიდში და ნინო, გენაცვალე, მე არ ვაყალიბებ მინისტრთა კაბინეტს, თორე არავის დავტოვებდი უკმაყოფილოს. დიდი მადლობა ჩართვისთვის. ისევ ხაზეა მსმენელი. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. ქალბატონო, ეთერში ხართ. ეჭირა გილოცავთ გამარჯვებას ყველას თუ საქართველოს. ძალიან გთხოვთ კულტურის მინისტრად გია ბაღაშვილი, დიდებული ქართველი, კარგი ფოლკლორისტი, ძალიან განათლებული და არაჩვეულებრივი ადამიანი. დიდი მადლობა, სატელეფონო ზარია. მოგესალმებით. ალო, მოგესალმებით, ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ჩემის მოსაზრებით, პარლამენტის თავმჯდომარეს მინდა ვიხილო უსუფაშვილი.
ჯანდაცვის მინისტრად საგანელიძე, საგარეო საქმეთა მინისტრად ბურჯანაძე, იუსტიციის მინისტრად თირნიკო ხიდაშელი, თავდაცვაში ალასანია, შინაგან საქმეთა სამინისტროში კუკავა, კულტურის მინისტრად ნინიზი ჭანკვეტაძე და მთავარი პროკურორი მიტა ბესელია იყოს. გასაგებია. დიდი მადლობა. ეკა ბესელია პროკურორად. გასაგებია, მე მგონი ჩამოყალიბდა რაღაც უკვე ყალიბდება ხალხს ისე არჩევანი, მე მგონი ყველა ადამიანი ერთნაირად ფიქრობს, ეხლა ჩვენ მე დაახლოებით როგორც ვაკვირდები, მე უსმენდი ბატონ ბონდოს ჩემი კოლეგის გადაცემას და დაახლოებით იგივე ადამიანები ფიგურირებენ დღესაც. რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია, როდესაც ჩემს მეგობარს და ჩემს ხელმძღვანელს ირმა ინაშვილს მოიაზრებენ პირველი არხის გენერალურ დირექტორად ჩვენი მსმენელები და მაყურებლები და რა თქმა უნდა, თუ მაქვს ხმის უფლება, მეც უერთდები და მეც სიამოვნებით ვიხილავდი ირმა ინაშვილს საზოგადოებრივ აუწყებელზე. Skype-ით ჩართვა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. რა მაინტერესებს ახლა მე ამდენი გამოკითხვა რა უკარდება, მისმენთ? დიახ ბატონო. ამდენი გამოკითხვა რა უკარდება, რაშია საქმე რა, მართლა რა აზრია ხამ ხალხის აზრს აქვს მნიშვნელობა ჩვენას ვეთქვით, ეს მაინტერესებს აბა. ხალხის აზრს ყოველთვის აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ ჩვენ გვაინტერესებს დაემთხოვა თუ არა ხალხისა და ბატონი ბიძინა ივანიშვილის აზრი. ხვალ როდესაც ბატონი ბიძინა დაასახელებს კანდიდატურებს, ძალიან საინტერესო იქნება, თქვენც ხომ გაინტერესებთ აი ამ გამოკითხვის შედეგად დასახელებული კანდიდატური და თუ ვინმე მოხვდება მინისტრად. მე მგონი საინტერესოა. ო მაშინ ეს მე ვიტყვი ერთ კანდიდატურას. კი ბატონო. ეხლა კი ვთქვი, მაგრამ დამავიწყდა. შარტავა, ისა, კახა შარტავა უნდა იყოს ჯანდაცვის მინისტრად. ეგ ჯანდაცვაში კარგად ერკვევა მე მგონი. კახა შარტავა ჯანდაცვის მინისტრად. გუბას სალიკიძე გადაზიდვების მინისტრად. გადაზიდვების მინისტრი არ არსებობს ბატონო ჩემო. ტრანსპორტის მინისტრად ალბა, ანუ გადაზიდვების მინისტრი არ ვიცი, სად არის ასეთი სამინისტრო. დიდი მადლობა ჩართვისთვის. მე მგონი მაპატიეთ და იუმორისტულად მომეჩვენა ახლა ეს გადაზიდვების მინისტრი, მაგრამ შესაძლოა ყველაფერი ხდება ჩვენს ქვეყანაში. სატელეფონო ზარია, მოგესალმებით. მოგესალმებით ეთერში ხართ. გისმენთ? ეთერში ხართ, მოგესალმებით. ალო. დიახ ბატონო, გისმენთ. ალო, აუცილებლად კახა კუკავა იყოს გენერალური პროკურორი, უნიჭიერესი ადამიანი და ძალიან დიდი პატრიოტი. და ლადო პაპავა ეკონომიკის მინისტრი. დიახ ბატონო, გასაგებია. ალო. დიახ. გისმენთ? გასაგებია. ისევ სატელეფონო ჩართვა, მოგესალმებით. ალო. დიახ ბატონო. ერთადერთ კანდიდატურას, პრეზიდენტის კანდიდატურად ცოტნე გამსახურდიას დავასახელებდი. მე მგონი მე მეკვირს ქართველი ხალხი ისეთი კანდიდატურები მოვისმინე, მაკრო შოქში ვარ რა, შოქში. ვერ მივხვდი ცოტნე გამსახურდია, სად დაასახელებდით? მაგაც გაკლია ცოტა გუგეშაშვილი, ჩარკვიანი და ის იგანორ კიფანიძეები დაამატეთ და უკვე მშვენიერი კანდიდატურები ეყოლება საქართველოსთვის. არ ვიცი, გამაოგნებელია ზოგიერთი მსმენელი და მე რო არ გავაკეთო ამაზე კომენტარი არ შემიძლია. ადამიანი როგორ შეიძლება ეხლა თქვენ ძალიან არ ვიცი მე რა განწყობით საუბრობთ ეხლა გაიმარჯვა კოალიცია ქართულმა ოცნებამ, უმრავლესობით მოვიდა ბიძინა ივანიშვილი და თქვენ თავაზობთ მას კანდიდატურას პრეზიდენტის ცოტნე გამსახურდიასი, რომლის მამაც იყო საქართველოს პრეზიდენტი და ისე მინდა ერთხელ და სამუდამოდ გაგაფრთხილოთ, რომ მემკვიდრეობით არ გადადის პრეზიდენტობა და არც ერთი სკამი არ გადადის მემკვიდრეობით და ყველა ადამიანი დამსახურების და მიხედვით ხდება პრეზიდენტი. ბატონი ზუსტად გამსახურდია იყო ღირსეული პრეზიდენტი, ნამდვილად ღირსეული და საქართველო მაშინ იყო ნამდვილად ღირსეული ქვეყანა. ამაში ორი აზრი არ არსებობს და გეთანხმებით მე, მაგრამ მას შემდეგ მე არ მეგულება ის არც ცოლზე არ გადადის ეს პრეზიდენტობა და არც შვილებზე, ამაში დამეთანხმეთ. ჩართვა არის სატელეფონო. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. მოგესალმებით. აბარე ხერში? დიახ, ეთერში ხართ და გისმენთ. გამარჯობა ძალიან გამარჯვების ამბულანს გადაცემასა ძალიან მიხარია. აი, დიდი მადლობა ემიგრანტებს, ძალიან ვიცით, ჩვენ ვიცით რომ ჩვენ ხალხარგარეთ და ყოველი სახმა კატოლოცნება, ცისკრის უმრავლესობა, აი ეს ვიცით ჩვენ, ერთ-ერთი მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენი ბოლომდე გამარჯვების მიყვანა და დამოკიდებული იქნება ჩვენი ნამდვილად რომ ნახე კადრებზე ძალიან გამიხარდა გავიყვანოთ ეთერიდან.
ძალიან მტყოთ. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ ყველა თქვენთაგანს. ძალიან დიდი მადლობა იმ სიყვარულისთვის, რასაც გამოხატავთ ჩვენს მიმართ. დიდი მადლობა იმ სიტყვისთვის, მაგრამ ეხლა ჩვენ გვაქვს ინტერაქტივი და როდესაც დარეკავთ, პირდაპირ კანდიდატურები დაასახელეთ და თუ შეიძლება სერიოზულობით, სრული სერიოზულობით მიუდექით ამ საკითხს და ცინიზმითა და იუმორით, მიხედავთ. მოგესალმებით, Skype-ით არის ჩართვა. იუსტიციის მინისტრი ეკაბესელია, ბუნების დაცვაში ლაშა ჩხარტიშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროში ირაკლი სესიაშვილი, ეკონომიკის მინისტრად გია მაისაშვილი, პირველი არხის გენერალური დირექტორი ირმა ინაშვილი და ქალაქის მერი როცა იქნება დავით მაღრაძე. ქალაქის მერი არ სახელდება ასე. არა, ვიცი, მაგრამ შემდეგისათვის გაითვალისწინოთ ბატონო. შემდეგისათვის შემდეგი გამოკითხვა გვექნებათ. დიდი მადლობა. სატელეფონო ზარია, მოგესალმებით. მოგესალმებით, ეთერში ხართ. ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობათ. გამარჯობა. მაი პამიდორები თუ მიდის, არა, ზოდიაკვებით ისე კონდენ გაკეთებული ძალიან ცუდად და ახლა რომ მოდის ვერ მივხვდი თქვენ რომელ პამიდურებზე საუბრობდით და ალბათ არ ვიცი, სად რეკავდით ბატონო ჩემო ჯერ ის გაერკვიეთ. Skype-ით ჩართვა, მოგესალმებით. მოგესალმებით, ეთერში ხართ. ეთერში ხართ, გაითიშა სამწუხაროდ. მე შემიძლია კიდევ ერთხელ გაგიმეოროთ ტელეფონის ნომრები ჩვენი 2388 Skype ობიექტივი და ასევე ჩვენი ტელეფონი 2144086 სამივე ტელეფონი და სამივე ხაზი მუშაობს და შეგიძლიათ დარეკოთ და თქვენი კანდიდატურა დაასახელოთ ეთერში ისევ მსმენელია. მოგესალმებით. მოგესალმებით, ეთერში ხართ. მე მოგესალმებით ხალხთან დინე მინდა მოგესალმებით გამარჯობა და ძალიან ხარვეზით შემოდის თქვენი საუბარი და მე კიდევ ერთხელ გავთხილებთ, როდესაც დარეკავთ, დაასახელეთ კანდიდატურები, რადგან ჩვენ ინტერაქტივი გვაქვს და ვაგვარებთ, ასე ვთქვათ, ვინიშნავთ ამ და უნდა შემდგომ უნდა შევაჯამოთ ეს ყველაფერი. Skype-ით არის ჩართვა. მოგესალმებით. ალო, დიახ, ეთერში ხართ. გენაცვალეთ, მე სასამართლოს თავმჯდომარედ მინდია უგრიხილიძე. დიახ. ჩვენი კარგი საყვარელი ადამიანი, ქალბატონი ირმა, სახალხო დამცველად, ობოცმედად. დიახ. და თარხან მოურავზე, რაც არსებობს, ყველაზე დიდი, მე ვიცი, რომ პრეზიდენტის ის არ არის და რაღაცა, მაგრამ ბიძინა ივანიშვილმა მიიწვიოს თარხან მოურავი და ის კარგად დააკვალიანებს ყველაფერში. გაიხარეთ, თქვენ ხართ ყველაფერი, გმირები, მე არ ვიცი, თქვენი სახით გაიმარჯვა საქართველო. თქვენ რო არა, ჩვენ ვერ გავიმარჯვებდით, გაიხარეთ. დიდი მადლობა, გაიხარეთ ქალბატონო, სატელეფონო ზარია ისევ. მოგესალმებით, ეთერში ხართ. წულუკიანს დავასახელებ. წულუკიანი რის მინისტრად უკაცრავად? აგროინდუსტრიალ დიმიტრი ბორჩკიფანიძეს. ეს ორი კანდიდატურა აქვს. იუსტიციის მინისტრად თია წულუკიანი, ჩავენიშნე. სატელეფონო ზარია ისევ, მოგესალმებით. მოგესალმებით, ეთერში ხართ. თავდაცვის მინისტრად კიტოვანს პრემიერ-მინისტრად. უკაცრავად ვერ გავიგე. იქნებ თავიდან უკაცრავად. მე მგონი ჩემი ხმა თქვენ არ გესმით უკაცრავად? ზუსტად რო არის ახლა ჯოჯოხეთიდან გაკლია ჯაბა იოსელიანი. დანარჩენი სასტავი კარგად ახართ უკვე რა. საოცრებაა პირდაპირ, არ ვიცი. არიან ადამიანები, რომლებიც ყველაფრით უკმაყოფილონი არიან. და საერთოდ მათი მოსაწონი არასოდეს არაფერი ხდება და მე ვერ მივხვდი ჯაბა იოსელიანს ჯოჯოხეთიდან ვინ იძახებდა ან თენგიზ კიტოვანი სად უნდოდათ. მე დარწმუნებული ვარ, მაშინ თუ გამოძახებაა საფლავიდან გამოსაძახებლები ბევრი ყავთ. სატელეფონო ზარია. მოგესალმებით, ეთერში ხართ. ესე იგი გარემოს, ალო, დიახ, ისმის. ალო. ეთერში ხართ. დიახ, ესე იგი გარემოს დაცვის მინისტრად რა თქმა უნდა დიაგაჩეჩევების ალტერნატივა არ აქვს. დიახ.
ალო. დიახ, მესმის, ისაუბრეთ, კალბატონო ეთერში ხარ. ალბათ მანანა ნიკოლაიშვილი. და ნუ ეს დიმიტრი ლორკიფანიძე, კახა კუკავა, თეატრულუკიანი ესენი თავთავის ადგილას ყველანი როგორც თავთავის ადგილას რას ნიშნავს კალბატონო? გასაგებია. სატელეფონო ზარია მოგესალმებით. გაუძლება აღსაქმეს კარგად და ისე კონფლიქტების დარეგულირების საკითხში მისაღები კანდიდატურა იქნებოდა თქვენ დამეთახმებით თუ არა ალო ეთერში ხართ კალბატონო და ვერ ხვდები უკვე მე მგონი ასახელებდით რაღაცას და ალო ეთერში ვარ? დიახ, ეთერში ხართ კალბატონო. გამარჯობა, გენაცვალე. განათლების მინისტრად სასწავლო პიროვნება იქნებოდა ჩემთვის, პირადად ლევან ღვინჯილია. ნამდვილად ეროვნული ადამიანი და ქართულის კარგი მცოდნე. საგარეო საქმეთა მინისტრად დავასახელებდი სალომე ზურაბიშვილს. რომ გავაზრდეთ რა გაუკეთებია საქართველოს ქალი ჩამოვიდა დატოვა კარგი გასაგებია, მე არავის ბექგრაუნდი არ მაინტერესებს, ჩვენ პირდაპირ ვინიშნავთ თქვენს კანდიდატურებს. ყველამ კარგად ვიცით, ყველა სარსული და შეხსენება ჩვენ მით უმეტეს თუ ვინმეს არ გჭირდება. სკაიპით არის ჩართვა, მოგესალმებით. მოგესალმებით საბერძნეთიდან. გამარჯობათ. ემიგრანტები, ჩვენი მოსაზრება ასეთია მინისტრის და კაბინეტის ჩამოყალიბება. დავით არხან-მოურავი, კულტურის მინისტრი, გურუა საკითხზე. პარლამენტის თავმჯდომარე მანანა ყობახიძე, თავდაცვის მინისტრი ირაკლი ოქრუაშვილი, საგარეო საქმეთა მინისტრი სალომე ზურაბიშვილი, შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ალასანია, განათლების მინისტრი ნესტან კირხაძე, ომბუდსმენი ირმა ინაშვილი, იუსტიციის მინისტრი თეატრო ლუკიანი, ეკაბესელია მთავარი პროკურორი. გასაგებია, დიდი მადლობა. სატელეფონო ზარია. მოგესალმებით. ეკონომიკის მინისტრი ლადო პაპავა, განათლების მინისტრი სალომე კობახიძე, საგარეო საქმეთა მინისტრი სალომე კობახიძე ვინ არის კალბატონო? სალომე კობახიძე ვინ არის კალბატონო? გასაგებია. ჩვენ მანანა კობახიძეს ვიცნობთ, სალომე კობახიძეს არ ვიცნობთ. სკაიპით ჩართვა, მოგესალმებით. გამარჯობათ, ნინიკო, მისმენთ ამ წუთში? კი ბატონო, გისმენთ. გამარჯობათ. ნინო საყვარელო, ნინო ვაჭეიძე. გამარჯობა, ნინო, კეთილი იყოს შენი ხმა ჩვენ სტუდიაში. გმადლობ საყვარელო. უპირველესად საქართველოს მინდა მიულოცო ეს დიდი სიხარული და თუ მაქვს უფლება რომ ჩემი კანდიდატურა დავასახელო განათლების მინისტრად დაკავშირებით. ჩემთვის საერთოდ წარმოუდგენელია როგორ შეიძლება საქართველოს ჰქონდეს განათლების სამინისტრო და მისი ხელმძღვანელი არ იყოს ბათო მაღრაძე. იცით რატომ? უბრალოდ ეს მარტო სახელი არ არის. იცით ეს ძალიან ბევრი რამე არის, როგორც კაცისთვის, როგორც სამშობლოსთვის, როგორც საქართველოსთვის, რომ ყავდეს ასეთი განათლების მინისტრი. დანარჩენი ჩემზე ჭკვიანია ბიძინა და თვითონ მიხედავს დანარჩენ კანდიდატებს. დიდი მადლობა, ნინო, დიდი მადლობა, აუცილებლად შეგეხმიანებით. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. ალო? დიახ, მოგესალმებით. ქალბატონო ნინო, გამარჯობათ. გამარჯობათ. გილოცავთ ამ გამარჯვებას, სრულიად საქართველოს ულოცავ გამარჯვებას. გილოცავთ, დიდი მადლობა. ეხლა დიდი ხანია უსმენ თქვენს რადიო ობიექტივს და თქვენ მართალი ბრძანეთ. ზოგი ისეთი ღვაწლით ლაპარაკობს, თითქოს ეს ქვეყანა ჩვენი არ არის. ეს ქვეყანა ხო ჩვენია? გეთანხმებით, ჩვენია და დავიბრუნოთ. ჩვენია, ამიტომ ჩვენ ღირსეულად ავარჩიოთ. ჩვენი კანდიდატურები გამსახურდიაშვილი ცოტნე ძალიან კარგი პიროვნებაა შეიძლება მაგრამ ამ წუთში უფრო რეალურად ვიმსჯელოთ დაგცინიან მე ასე წამს ჯანმრთელობის მინისტრად აუცილებლად დათო საგადილიძე რომელიც შესანიშნავად ერკვევა თავის საქმიანობაში არის არაჩვეულებრივი პიროვნება არის დადებითი პიროვნება მეორე განათლების მინისტრად ლევან ღვინჯილიას უდიდეს პატივს ვცემ, იმიტომ რომ 6 შვილის მამაა და მან იცის რა არის შვილების სიყვარული, მან იცის რა არის ოჯახი. ისევე როგორც ჩვენმა უდიდესმა ადამიანმა, რომელმაც ჩვენებს თავისუფლება მოგვიტანა ბატონმა ბიძინამ, რომელმაც პირველივე სიტყვა თქვა 29-ში მიტინგზე. ძალიან დიდი მადლობა. მე მაპატიეთ თუ ტელეფონს თქვენთვის უდროოდ გითიშავთ თორმე ჩვენთვის დროულად, რადგან მე გთხოვთ ყველას, რომ დაასახელოთ უბრალოდ კანდიდატურები, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი რეკავს და უხერხულია. თქვენ გაქვთ საშუალება მოგვეფეროთ სხვა დროს და სხვა დროს გავგვაცნოთ ნებისმიერი ადამიანის ბიოგრაფია. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ, სკაიპით ჩართვა.
მოგესალმებით. ეთერში ხართ. Алло. დიახ, გისმენთ. ეთერში ხართ, გისმენთ. მოგესალმებით. კი ბატონო, მაშინ სატელეფონო ზარია გაითიშა Skype და დაგვირეკავენ ისევ. მოგესალმებით, ეთერში ხართ. ალო. დიახ, ეთერში ხართ. განათლების მინისტრად ლევან ალო მოგესალმებით, ლევან ღვინჯილია განათლების. დიახ. ალო. ეთერში ხართ, ქალბატონო. ლევან ღვინჯილია განათლების მინისტრად. გასაგებია. დიდი მადლობა. მე მგონი ეს ქალბატონი მეორედ რეკავს, ალბათ ჩემის მენა თუ არ მატყუებს. მოგესალმებით, ისევ სატელეფონო ზარია. მე მინდა საგარეო მინისტრად ნინო ბურჯანაძე. დიახ. ეკაბესელია გენერალურ პროკურორად. დიახ. და ისა რო არის მაგან დამავიწყდა გვარი. ინაშვილი. დიახ. ის მინდა აღსრულების მინისტრად რო დაინიშნოს. ირმა ინაშვილზე საუბრობ? დიახ, ირმა არ გამახსენდა უცე. გასაგებია. დიდი მადლობა. ისევ სატელეფონო ზარია. მოგესალმებით, ეთერში ხართ. ალო. მოგესალმებით. გამარჯობათ. მე მსურს დაუშვათ ვიხილო ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე ომბუდსმენად და აგრეთვე კახაკუკავა პროკურორად. დიდი მადლობა, გასაგებია. დიმიტრი ლორთქიფანიძე ომბუდსმენად კახაკუკავა. სხვათა შორის კახაკუკავას ძალიან ბევრი ჩვენი სმენელი თხოვლობს გენერალურ პროკურორად. ეს თქვენი მოსაზრება და ძალიან კარგია რომ ყველა ადამიანს ზოგს პატივსცემთ, მაგრამ ნურავის, აი ზოგიერთი ჩვენი სმენელის არ იყოს, რომლებიც რეკავს და შეურაცხყოფას აყენებს, ჯერაც ჩამოუყალიბებელ მინისტრთა კაბინეტს, თხოვ რომ იმათმა ძალიან შეიკავონ თავი და აგრესიას და ღვარდს ნუ გამოხატავენ ჩვენს ეთერში. სატელეფონო ზარია, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. მე ვიტყოდი რომ ყველა მინისტრი შეეჩეს ეროვნული ნიშნით რომ შეწყდეს ქართული ერის გადაგვარება. ძალიან გამიხარდებანი ირმა ინაშვილი თუ იქნება ან ტელევიზიის ხელმძღვანელი ან ომბუდსმენი. ბატონი დავით თარხან-მოურავი, როგორც ძალიან შორჭრეტელი და განათლებული ადამიანი, საგარეო საქმეთა მინისტრი, ან ბატონი ბიძინას უშუალოდ ძალიან ახლო მრჩეველი. შეიძლება ლორთქიფანიძე, სანამ ბატონი დინა არ გამოადა, არ ახსნის, როცა პრეზიდენტი იყო მისული პარლამენტში, რატო არ მოსთხოვა 22 მაისის დარბევაზე და დახოცილებზე პასუხი, ამას ქალბატონი ბურჯანაძეც აღნიშნავდა და არაერთხელ, მას მორალური უფლება ალბათ. გასაგებია, მე კიდევ გავიმეორებ, მაპატიეთ თუ გითიშავთ მე ტელეფონს, თუ შეიძლება მარტო კანდიდატურები დაასახელეთ და სხვა დრო შემოდით ეთერში და თუ ვინმეზე რაიმე პრეტენზია გაქვთ, ან კრიტიკა გაქვთ სათქმელი, შეგიძლიათ გამოხატოთ. სატელეფონო ზარია, მოგესალმებით. ეთერში ხართ? ქალბატონო ნინო. დიახ ბატონო. გისმენთ? ლაპარაკობს და. გისმენთ? ქალბატონო ნინო. დიახ. ირმა ინაშვილი, საზოგადოებრივი მაუწყებლობის გენერალურ დირექტორად. დიახ ბატონო. თარხან-მოურავი, საგარეო საქმეთა მინისტრად. დიახ. კუკავა, იუსტიციის მინისტრად. დიახ. მინდია უგრეხელიძე, სასამართლოს თავმჯდომარედ. დიახ. გასაგებია, დიდი მადლობა. Skype-ით არის ჩართვა. მოგესალმებით. ალო. დიახ, მოგესალმებით. ალო. ეთერში ხართ ბატონო, ეთერში. მოგესალმებით. იზორია დავნიშნოთ, იზორია ჩხოროწყუს რაიონიდან, ლევანი იზორია. დიახ, სადგნებავთ ბატონი ლევანი იზორია. მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი. შინაგან საქმეთა მინისტრი. დიახ. გასაგებია, დიდი მადლობა. სატელეფონო ზარია, მოგესალმებით. ალო. დიახ ბატონო. გისმენთ ბატონო, გისმენთ. ალო. ამიცი წელდა იცოხნის თავის ამინდი გონია, ლაფში ჩაფლული ურემი, შინ მიტანილი გონია, საქართველოს ხელისუფლებაში უნდა დიდი მადლობა, მე მგონი გიგითხავენ ეთერში. ძალიან გთხოვთ, ქალბატონო, ლექსები საკითხავთ, ნუ დაგვირეკავთ, რადგან ჩვენ არ გვაქვს პოეზიის 5 წუთი დღეს. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. მეურვეობის მინისტრი პაატა კოგუაშვილი და პარლამენტის თავმჯდომარე აუცილებლად უსუფაშვილი თავისი მრავალი თვისების გამო.
პირდაპირ მიმწოლი და პროფესიონალი. დიდი მადლობა, სატელეფონო ზარია. მოგესალმებით. ალო. დიახ, ეთერში ხართ. საგანელიძე ძალიან კაი გაგზავნა ჩემი აზრით ჯანდაცვის მინისტრად ირმაინაშვილი კაი კანდიდატურა არის ლორდ კიპანიძეს ვისურვებდი ნამდვილად ომბუდსმენად შინაგან საქმეთა მინისტრად წეგან დარეკა კაცმა კაც იზორიას ნამდვილად. დიდი მადლობა, გასაგებია თქვენი აზრი. სატელეფონო ჩართვაა ისევ. მოგესალმებით, ეთერში ხართ. მოგესალმებით, ეთერში ხართ. გამარჯობათ. ომბუდსმენად მხოლოდ და მხოლოდ ომბუდსმენად მხოლოდ და მხოლოდ დიმიტრი ლოცკიფანიძე. დიახ. კიდევ სხვა კანდიდატურა ხომ არ ყავთ? მადლობთ, გასაგებია თქვენი აზრი და მე მგონი საერთო აზრი იქნება ნელ-ნელა ჩვენ კიდევ დაგვრჩა სადღაც 15 წუთი შეგიძლიათ კლავი აქტიუროთ და დარეკოთ 2388 ასევე დაგვიკავშირდეთ Skype-ით და ასევე დაგვიკავშირდეთ 2144086 Skype-ით ჩართვა. მოგესალმებით. გამარჯობათ. შინაგან საქმეთა მინისტრად მინდა დაინიშნოს ლევან იზორია. გასაგებია, დიდი მადლობა, ეს თქვენი არჩევანია, თქვენი კანდიდატურა, სატელეფონო ზარია, მოგესალმებით, ეთერში ხართ. გამარჯობათ, განათლების მინისტრად აუცილებლად ლევან ღვინჯილია, დავით არხანმოურავი უნივერსიტეტის რექტორად, ირმა ინაშვილი ჩვენგან, მთელი საქართველოსგან გმირობა ეკუთვნის. დიდი მადლობა, დიდებული ადამიანები უძეგლოდ იკარგებიან, თქვა ნიკოლორ ტკიფანიძემ და გმირობა კი ეკუთვნის, მაგრამ მე მგონი ირმა ინაშვილმა უნდა განაგრძოს თავის საქმიანობა და განაგრძობს კიდევ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. ჩემი აზრით შემოდა რომ პარლამენტში ვინც არის დეპუტატებად არჩეული, როდესაც პარლამენტში ეს პირველიდან შემდეგ მე მინდა რომ ჩამოვიდეთ ახლა ვინც სადაროა როგორ ვიტყვი რომ აი კახაკუკავა ივანაშვილი არა ივანაშვილი დავით მიროვიჩკი დიმიტრი ლოცკიფანიძე დავით არხანმოურავი მე ამასაც მივიტყვი თემურ გიორგიელიძე და ივანაშვილი და დავით არხანმოურავს მე თვითონაც შევეკითხოს რომ სადის სულები იქიყვნენ მინისტრებად. გასაგებია, დიდი მადლობა. მე მგონი ამბიციები არც ბატონ დავით არხანმოურავს და არც ირმა ინაშვილის მინისტრობაზე არასოდეს ქონიათ და არც აქვთ. Skype-ში ჩართვა, მოგესალმებით. ალო? დიახ, ეთერში ხართ. ირმა ინაშვილი და მარტო ირმა ინაშვილი. ყველაფერი, მაგრამ სასჯელ აღსრულების მინისტრი და მერაბ ჭიქაშვილი, სახალხო დამცველი. არ ვიცი, მერაბ ჭიქაშვილი. დიდი მადლობა. ჩვენი ერთ-ერთი წამყვანის დასახელდა სახალხო დამცველის პოსტზე, მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ ხვალ მინისტრთა კაბინეტი ყალიბდება და უმრავლესობიდან აირჩევენ მათ და იქნებ მათ შორის ავარჩიოთ. მოგესალმებით, ეთერში ხართ. მოგესალმებით. ალო? დიახ, ეთერში ხართ, ქალბატონო, მოგესალმებით. შეიძლება უკვე ვისაუბრო. კი ბატონო, ისაუბრეთ, პირდაპირ ეთერში ხარ. განათლების მინისტრად მანანა ნიკოლეიშვილი მესახება ხილვად მინისტრთა კაბინეტში. გასაგებია. დიდი მადლობა. ეთერში ისევ სატელეფონო ჩართვა. მოგესალმებით, ეთერში ხართ. თუ შეიძლება დაუწიეთ ან ტელევიზორს, ან რადიო მიმღებს, რომ თქვენი ხმა შემოვიდეს ხარვეზის გარეშე. გასაგებია, ისევ სატელეფონო ზარია და მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, თუ შეიძლება ეთერში. მინისტრად ლევან ღვინჯილია აუცილებლად. დიახ, ლევან ღვინჯილია. და სხვათა შორის ძალიან ბევრ ხმას აგროვებს ბატონი ლევანი ჩვენი ეთერის გამოკითხვით განათლების მინისტრად, თუმცა დღეს აღამოს ღამის ეთერში ჩემი კოლეგა და ჩვენი ობიექტივის წამყვანი ბონდო მძინარაშვილი შეაჯამებს აი ამ ორი დღის ინტერაქტივის შედეგებს. მოგესალმებით, ისევ სატელეფონო ჩართვა. ეთერში ხართ. ქალბატონო, მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით.
ბათუმიდან გაგირეკავთ განათლების მინისტრად ჩვენი აზრია ბათუმის უმრავლესობის რამდენიმე ვჟივართ ახლა ეგ ბატონი ლევან ხუნჯილია. გასაგებია, დიდი მადლობა. სატელეფონო ზარია ისევ მოგესალმებით ეთერში ხართ. თავდაცვის მინისტრად ირაკლი ალასანია, ეკონომიკის მინისტრად ლადო პაპავა, განათლების მინისტრად მაია ფანჯიკიდე, პარლამენტის თავმჯდომარედ უსუფაშვილი, იუსტიციის მინისტრად წულუკიანი, სასურველია ჯანმრთელობის მინისტრად საგანელიძე თუ დათანხმდება. გასაგებია. დიდი მადლობა. ძალიან ბევრი სატელეფონო ზარია და ეთყობა ადამიანებს და ხალხს ჩვენს მოსახლეობას ძალიან აინტერესებს თუ ვინ იქნება ხვალ ვინ დაინიშნება მინისტრებად და მინისტრთა კაბინეტი როგორ ჩამოყალიბდება სატელეფონო ზარია მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ. ეთერში ვარ? დიახ ეთერში ხართ. ეგენი უკვე დიდი ხანია დანიშნულები არიან და როგორ ხალისობთ იცი რომ ხალხს ესე ატყუებთ და ამაიმუნებთ რა. ეგენი დიდი ხანია დანიშნულები არიან და მაგრა ვიხალისეთ რა. არ ვიცი მე მგონი ეხლა ჩვენ ვიხალისეთ თქვენზე ქალბატონო თუ არ გეწყინება და მშვენივრად ვიხალისე ეხლა და ხვალ თუ რომელიმე კანდიდატურა აქედან დასახელებული ნამდვილად დაემთხვევა ბატონი ბიძინას აზრს ჩვენ ძალიან გაგვიხარდება და სახალისოდ არსებობს რადიო არ დაიდართო და იხალისეთ ხოლმე შემოვიყვანოთ სატელეფონო ზარია მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ მოგესალმებით ეთერში ხართ დიახ გისმენთ აი ჩვენი მოქალაქეები რეკავენ და ყველა ასახელებს ადამიანების გვას ჩვენ ამდენ ხანს უნდა მივხვდეთ რომ ჩვენ პოლიტიკაში ჩვენ ცხოვრებაში არ ამართლებს რომელიმე მინისტრი უნდა იყოს საუკეთესო პროფესიონალების ჯგუფი რომლებიც ერთმანეთთან შეჯერებული პროფესიონალური აზრებით გააკეთებენ საქმეს ანუ არ ამართლებს ერთპიროვნული მმართველობა ეს უნდა შევიგნოთ ყველა დარგის საუკეთესო გასაგებია თქვენი აზრი არის რომ იყოს პროფესიონალთა ჯგუფი დიდი მადლობა გასაგებია რადგან თქვენ არ აკავთ თქვენი კანდიდატურა გასაგებია სატელეფონო ზარია მოგესალმებით დიდი მადლობა მედია კავშირ ობიექტივს იმისთვის რომ ასეთ ტიპის გადაცემებს ამზადებთ და პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ აქ ვიღაცები რეკავენ და ამბობენ თითქოს ლევან ღვინჯილია უნდა იყოს მინისტრად. იცით ვინ არის ლევან ღვინჯილია? ლევან ღვინჯილია არის პირველი მოღალატე საქართველოს